აქ სულ რაღაც ხდება პატარა ქალაქში. ხან დღისით, ხან ღამით, ხან მზეში და ხან ქარში. მალე, მალე ხომ იცი რომ მიდის და აღარ იცის დრო. ახელ თვალებს სინანულს გრძნობ, მერე გვიან ხვდები რომ ის იყო, ვინც გიყვარს, ის იყო, ვინც გახსოვს, ის იყო. ხო. ესე ადრე? ხო, ახალი IT მოვიდა, შევხვდი დავაკვალიანი. შენ პაციენტები? ხო, ერთი უნდა გავწერა. ის დგებუაძე, ხო? საიდან იცი? მართლა ყველას იცნობ? არა, დგებუაძის ცოლმა მთხოვა შენი ზომები. რა ზომები? ძეგლი უნდა რომ დაგიდგას რა. არ მეგონა თუ ოდესმე ჩემი ქმარი კოჭლობის გარეშე გაიკვიდავ და ნიკა წყალობით დარბისო უკვე. არა, მაგრა იმუშავა თვითონაც მართლა. კარგი, როდემდე უნდა იყო ეს, ეს თავდაბალი. რა ვიცი, ბოლომდე. უი, ნუ როგორ არის? უკეთ, ნუ ცოტა ვერ დგავს ფეხს, მაინც უჭირს რა. და მერე რეაბილიტაციისთვის არ იცი სად უნდა მოიყვანო? ვიფიქრე კი, მაგრამ ხო ვიცი, ყოველი ფულის გადახდაზე უნდა გეჭიდაო. არ მეჭიდაო მერე. თან თანამშრომლების დედებისთვის უფასო. აუ, როდიდანაა ეგ წესი? დღეიდან. ო, მართლა მოიყვანე რა, თორე მე თვითონ მივაკითხავ და მოვიყვან. ძალიან ჯიგარი. კარგია. მარი, გაგიცივდა ეს ტოსტებიც და ჩაიც. ცივს შევჭამ. ან არ შევჭამ. რა ხდება, ცუდად გიძინა? არა, გადასარევად მეძინა უბრალოდ. არ შემიძლია ჭამაზე ფიქრი. ანუ სხვა რამეზე ფიქრობ? მჰმ. არ უპასუხებ? არ მაქვს ლაპარაკის თავი. ხო, მაშინ ჯობია დაგტოვო. ე დედა, რა დაგემართა გამაგებინა? არ მაქვს ერთხელ უფლება, რომ ცუდ ხასიათზე ვიყო? კი, როგორ არა გაქვს, მაგრამ მეც ხომ მაქვს უფლება გკითხო რა ხდება? ისეთი არაფერი. რასეთი? როგორ შემჭამა ამან რა? ეს შენი უხასიათობა ამ ტელეფონის ზარებს უკავშირდება? კობა ხო არ გირეკავს? არა, კობა, მაგაზე უკვე დიდი ხანია აღარ ვიშლი ნერვებს. კაი, წავალ მოვწესრიგდები. კაი დედა, ლაპარაკი თუ მოგინდება, ხო იცი, მე სულ მზად ვარ. ვიცი, მადლობა დე. ვიცი დამაგვიანდა, მაგრამ ძიძა ავადაა, დღეს სკოლაში სანიტარული დღე აქვთ და ისვენებენ, დედაჩემს არ ცალია და მოკლედ ყველაფერი ერთად. რა გინდა, ყველაფერი ისე აიწყო, რომ ეს ადამიანი გამიცნო, ნიკა. ალექსი. სასიამოვნოა. მოდი აპარატთან გიყიდი იმ შენ შოკოლადს, დაჯექი, ჭამე, რაღაცით გაერთე ეზოში, მეც პროცედურას დავამთავრებ, ოღონდ გარეთ არ გახვიდე, კარგი? როგორ მინდა ეს გასვლა? ხედავ რა ჯიუტია? მე ვიწყობდი გულწრფელი. კი, მაგრამ ამის გულწრფელობა ახლა არ მაწყობს. რა, აბა რა ვქნა? რა დაგემართა ერთი საათით ჩემი ხათრით გაჩერდი. რა როგორ მევაჭრება? დამაგვიანდა ალექსი. მოდი მე მაქვს დრო ერთი საათი. შევიყვე ჩემთან, თან კომპიუტერიც არის და გაერთობა. არა სიტყვა. შეიძლება? ნიკა ექიმს ასე ვერ შევაწვხებთ. რო წუხდებოდი, არ შემოგთავაზებდი. არ ვიცი, მადლობა როგორ გითხრა. მიდი, გაგვიანდება პაციენტი. კარგი, წავედი და ჭკვიანად იყავი, ხო? კაი. მოდი ალექსანდრე. არა, გასაღები ხო გაქვს? თითა, მეც როგორ გამიხარდა შენი ნახვა. აი, მეძინა რა. რომელი საათია? არ ვიცი მე რომელი საათია. თაკოს მოუტანე ნუშის კექსი. ვიცი რომ ძალიან უყვარს, ხო და საუზმეზე ყავასთან ერთად თქო. რა საყვარლები ხარ ჩემ და თაკო რა. მე მგონი თაკოს ვახშამზე მოუწევს ამ ყველაფრის მირთმევა, იმიტომ რომ დილით ძალიან ადრე გავიდა. მაგასთან კლინიკაში ჩამოიტანეს რაღაც ახალი აპარატურა და იქ წავიდა, გავარდა ეგრევე. დედა, როგორ ბედნიერი ვარ, ლამაზი ხოა, ჭკვიანი ხოა და აღმოჩნდა რომ შრამის მოყვარეც არის. რა მაგარი გემოვნება მაქვს, ა? თაკოს არჩევაში ნამდვილად ძალიან კარგი. მოიცა და სხვა რაში არ მაქვს? ა? ან დროს არჩევაში. ხო ჩამოვიდა? დიახ, ჩამოვიდა და სხვათა შორის ვნახე. დედა, როგორ გამიხარდა? იცი რა, შენც რო გენახა ნამდვილად გაგიხარდებოდა მე მგონი რა. რაღაც არა მგონია. მე ვიცი ეხა შენ რასაც გულისხმობ. ეგრე არ არის. მართლა გეუბნები, სულ სხვა ადამიანია, იცი? რაღაცნაირად შეცვლილია. ტიპი მეგონა რომ თავიდან დაიბადა რა. აა იქ იყო რა ქვია, ტიბეტში, ხო? სადღაც აქეთ რა და საერთოდ სხვაგან არის. ხო? ჯერ მარტო ერთი საათი მელაპარაკებოდა აი მათ რაღაცა სულის და სხეულის გაჯანსაღებაზე თუ რაღაცას. ანდრო. ანდრო მიცის სული რა არის? აა, კი, იცის და მე მგონი მაგის მერე საერთოდ არაფერი არ ადარდებს, იცი? აა, რა სხვათა შორის მარტო თავისი არა. აბა შენიც? აა, არა, ხალხის. ხო, კი. მოიცა როგორ მითხრა? ადამიანებს უნდა დავეხმარო, რომ საკუთარი თავი იპოვნონო. ხო. კაიფში ნამდვილად ეგრეა. აუ, კაი, არა, ხო გითხარი, ლუდი ვერ დავალევინე მეთქი ადამიანს. მართლა შეცვლილია დე, მართლა. რა ვიცი, ვერ ვიჯერებ. იცი რა არის? თუ არ გჯერა, დღეს საღამოს გვესტუმრე რა. ხო? აქ უნდა მოვიდეს, თაკოს გაცნობა უნდა. ხო, მოდი რა. სხვათა შორის მოგიკითხა. ხო, ანდრო ნამდვილად მოგიკითხავდა. მე მაგაზე არ ვგულისხმობ, კარგად მოგიკითხა, კარგად. აი, კარგად თუ მოგიკითხა, კიდე არა უშავს. დე, მოდი რა. ა, ჩემ თავს გაფიცებ, მოხვალ? ა? ნუ რა ვიცი, აქა ვარ და თუ გინდა გავალ და თავიდან შევ. არა, დარჩი და აღარ წახვიდე. აი, მაინდამაინც აქ რატომ უნდა მოვიდეს? აუ, გეხვეწები ეხლა, არ დაიწყო რომ მოვა რა. აი, რატო აფუჭებ ამას რა არის? პატარა ბავშვი ხარ? აგე ბიჭო! რა გაყვირებს შეჩემა? რა მაყვირებს კიდე? ე, ჩუმად, რა გაყვირებს შეჩემა? რა მაყვირებს? არ იცი რა მაყვირებს შეჩემა? დამშვიდი ბიჭო. ბიჭო, 15 წლიან სროქზე ისე მიშვებდით, არაფრის აზრზე არ ვიყავი და დამშვიდი როგორ მეუბნები. მერე წახვიდი? და მაგით რას ამბობ? მოიცადე ერთი წუთი. თომა ძმაო, ვიცადი რომ შენ ამ საქმეზე არ წამოხვიდოდი და მაგიტო არ ჩაგრიე რა. თავიდან ყველაფერი საკაიფოდ მიდიოდა, მერე რაღაცები აირია და ჩაგვეშალა. აა და მე გამტისკეთ, არა? დაჯექი ორი წუთი და არ მინდა დაჯდომა, მიდი ამიხსენი გელოდები. შეიძლება რაღაცები ცუდად გამოგვივიდა, მაგრამ ეჭვი არ შეგეპაროს, იქ არ ჩაგტოვებ. ე, აბა რა, აბა რა. აი არ გინდა ეხლა ეგეთები, შენ თვითონაც იცი რომ ეგრეა. ჯერ ვერ ვჩდებით. ტიპმა გვითხრა რომ არ უნდა გამოუჩენილიყავით, თვალში არ მომედო და მერე მე მოვაგვარებო. ვინ ტიპმა ბიჭო? შენთვის რა მნიშვნელობა აქვს ვინ ტიპმა? მნიშვნელობა როგორ არ აქვს ვინ ტიპმა? საჭირო კაცია იცის საქმე. თან ათიანზე. კაროჩე ერთად ვმუშაობთ. შენ არაფერზე არ ინერვიულო, შენ არავინ შეგეხება. კრიშა გვყავს. ო და ეს პოლიცია და ვიღაცებიც არ გვინდა რა. თქვენ როგორ უნდა გენდოთ ბიჭო კაცი? ბიჭო, შენ რა მოიცადე ერთი წუთი. ზემოთ ისეთი კაცი გვყავს, რომ ჩათვალე პრობლემა არ გაქვს. ხო და ლეო? სვიან? ვა, სანდო დას გაუმარჯოს. რა მოტეხე ცხელია. არა, არ მინდა მადლობა. ცხელ დონის პურზე უარს არავინ ამბობს. რავი, არ მშია რა. ო, მაგარი უცნაური თაობა ხარც რა. რა ხდება უბანში, აბა? არაფერი რა უნდა ხდებოდეს. ვინმე ხო არ გაბრაზებს? არა. თუ რამეა ხო იცი? კი. ისა, რაღაც უნდა გკითხო. დაწყე. Fortnite იცი? რა? ანუ არ იცი. რას ნიშნავს არ ვიცი? ზიადამ თავის სამყოფი ყველაფერი იცის. მართლა, კარგად იცი? კარგად რატო უნდა ვიცოდე ხალხის ხოცვა? მარტო ხალხის ხოცვა არ არის მაგრამ. რაც არის. რაც გინდა მითხარი? სამი კაცი ვართ და მეოთხე გვჭირდება რა. ეგ ჯოკერი არ არის? გავგთხოვ რა. რას ფთხოვ? წამომყევი. ესეთი დაღლილი და მთელი დღის ნამუშევარი? იცი როგორ დაისვენებ იქ? სამ ლაწირაკთან ერთად იმ ბრახაბუხში მაგრად ავისვენებ. აუ გთხოვ რა, გთხოვ. უზიად რა. შენ რა გითხარი უარის თქმა რო არ შეგიძლია? ანუ მოდი ხარ? სხვა გზას მიტოვებ? ყველაზე მაგარი ხარ რა. მაგი კი. რა ვქნა, ეგეთი ვარ, ცარიელი გული. წამო. მოხვდა. იეს, მოვიგე, მაგარია. რა მაგარი ხარ? აი პირველად ითამაშე და ეგრევე მომიგე. აუ ძალიან მაგარი თამაშია. ალექსი, მთელს დერეფანში ისმის შენი ხმა. ხო გითხარი ჭკვიანად იყავი? ძალიან ჭკვიანად არის და ძალიან ჭკვიანი ბავშვია. ნახე პირველად ითამაშა და ეგრევე ყველა გემი ჩამიძირა. აუ და იცი რა მაგარი თამაში მასწავლა ნიკამ? აა, ნიკაც გახდა უკვე, ხო? აბა ბიძიას ხო არ დამიტოვე. აუ კიდევ ვითამაშოთ რა, სამში შეიძლება? არა, არ შეიძლება, იმიტომ რომ ჩვენ აქ სათამაშოდ არ ვართ მოსულები. ბევრი პაციენტი გვყავს ორივეს. მართლა? კი და თან არა ერთი. დაიმშვიდობე ახლა ნიკას და წავედით. ნახვამდის. აბა დროებით. მერე კიდე მოდი და ძალიან ბევრი თამაში ვიცი და ეგენიც ვითამაშეთ. მგონი ძალიან შეგაწუხე და მოგაცდინე. არა, პირიქით ძალიან გავერთი. კარგი, წავალთ მაშინ ჩვენ. აბა დროებით. მალე გნახავ, ხო? აბა რა. ვიცი მარჯვნივ არიან. ხედავ. ეგრე როგორ თამაშობ? საკაიფოდ. მოდით. ბატონს ხო იცი? გამარჯობა. გამარჯობა. გამარჯობა, გიგი. ჩვენი მეგობარია. ზვიადი. მავიწყდება რო გიგი ქვია. ხო. ჩვენ მასკს ვეძახით. ჭკუის პონჩი? მამა ჩემი ტესლაც არის და მაგიტომ. ტესლა რომელი ის? ხო. ის ორკარიანიც ხო ყავდა? ეგრე და ჩემის არის. აღარ დავიწყოთ? მე მგონა აღარც მკითხავდი. სანდრეკს. რატო არ ამაზონებენ? მე ასე დრეკავს. მერე უპასუხე, იქნება ცეცხლი უკიდია. გიგი გავცდი რეკი, სადა გაქვთ?